სოციალური კამპანიის ფარგლებში თანასწორობა გვჭირდება, რომლის მთავარი მიზანი ქალების პოლიტიკური ჩართულობის გაზრდა და მათი ეკონომიკური გაძლიერება. ლიტერატურულ კაფეში 8+1 დისკუსია გაიმართა. ღონისძიების სტუმრებმა მონაწილეობა მიიღეს კრეატიულ ინტერაქციულ ექსპოზიციაში, რომელიც ქალების ეკონომიკური გაძლიერებისა და პროფესიული განვითარების უხილავ ბარიერებს წარმოაჩენს. დისკუსიაზე მოწვეულმა მთავარმა სტუმრებმა თათია სამხარაძემ და ციცინო შენგელიამ ქალების კარიერული განვითარების გამოწვევებზე ისაუბრეს. კამპანია „თანასწორობა გვჭირდება“ იმყოფება ოზურგეთში, აგრძელებს რეგიონულ ტურს, რომელიც მიზნად ემსახურება ცნობიერების ამაღლებას იმ უთანასწორობების შესახებ, რომელიც არსებობს ქვეყანაში გენდერული თანასწორობის ნიშნით, კონკრეტულად ქალთა ეკონომიკური გაძლიერების თვალსაზრისით. და კამპანია მიმდინარეობს გარეს განვითარების პროგრამის ხელშეწყობით, შვედეთის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით და ჩვენ მიზნად ვისახავთ, რომ გამოვავლინოთ ის საჭირო ობები, რომლითაც აღმოიფხრება უთანასწორობა ქვეყანაში გენდერული თანასწორობის ნიშნით. ჩვენ მუშაობთ ცენტრალურ ხელისუფლებასთან, როგორც პარლამენტის, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე, რაც უკავშირდება პოლიტიკის ცვლილებას და შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივების მიღებას. მათ შორის მიმდინარეობს თქვათ შრომის კოდექსის ცვლილებები და ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება იყოს გათვალისწინებული ქალთა საჭიროებები, რომ მათ შეძლებ მიეცათ უფრო სრულყოფილად იყვნენ ჩართული ეკონომიკურ ცხოვრებაში. პროექტის თანასწორობა გვჭირდებას ფარგლებში ჩემი როლი არის ეგრეთ წოდებული ცვლილებების აგენტის როლი, რომელიც აჟღერებს იმ საკომუნიკაციო მესიჯებს, რომელიც პროექტს გააჩნია. მაგალითად, ეს არის მოთხოვნა სახელმწიფოსგან მიიღოს სექსუალური შევიწროების კანონი, შექმნას ალიმენტის ამოღების უფრო ეფექტური სისტემა, რომელსაც არ ექნება ხარვეზები და სხვა ისეთი პოლიტიკის თემები, რომლებიც უაღრესად მნიშვნელოვანია საზოგადოების გაჯანსაღებისთვის, ისევე როგორც გენდერული თანასწორობის მნიშვნელობა დემოკრატიულ პროცესებში.